დღეს ვახომ მუხრანში ჩასვლა გადაწყვიტა, სადაც თავის მეგობარს და მთავარ თანამოაზრეს, თბილისის ჯგუფის ერთ-ერთ დამფუძნებელს მამუკა ხაზარაძე შეხვდება. მუხრანის რეაბილიტაცია თამამად შეიძლება ითქვას, რომ იმ ისტორიული მნიშვნელობის პროექტებს განეკუთვნება, რომელიც თბილისის ჯგუფის სახელით ჩაიწერება ქვეყნის უახლეს ისტორიაში. ჯერ კიდევ მე-17 საუკუნეში ამ ადგილას უდიდესი ქართული სათავადო სამუხრანდ ბატონო დაარსდა, რომელმაც მე-19 საუკუნეში იმდროინდელი მეპატრონის ივანე მუხრან-ბატონის ხელში აღზევების უმაღლეს მწვერვალს მიაღწია. სასახლე უნიკალური ღვინის წარმოება, პირველი ქართული საექსპორტო ღვინოები, მარნები, სარდაფები, საჯინიბო და 4 ჰექტარზე გაშენებული დენდროლოგიური პარკი. ასეთი იყო მუხრანი მაშინ. თუმცა ეს ყველაფერი განადგურდა და მიწასთან გასწორდა საქართველოში კომუნისტური რეჟიმის დამყარების შემდეგ. ზუსტად ერთ საუკუნეში ისტორიული სამართალი კვლავ აღდგა. თბილისისა და მისი პარტნიორების თაოსნობით წამოწყებული სარეკონსტრუქციო სამუშაოების დასრულების შემდეგ აქაურობა პირვანდელ სახეს დაიბრუნებს. Პირველი ემოცია, როცა აქ მოვედი, იყო პროტესტის გრძნობა. იქიდან გამომდინარე, რომ მინდოდა, რომ ეს ყველაფერი ყოფილიყო აღდგენილი. ალბათ ყველა ქართველს გვაქვს იმის განცდა, რომ ჩვენ ვერას ვერ ხედავდით, საცხრობდნენ ჩვენი მეფეები, ჩვენი დიდებულები, იმიტომ რომ სამწუხაროდ არ არსებობს ესეთი ადგილები და მე მივხვდი, რომ აქ სწორედ ის ადგილია, სადაც ჩვენი ღირსეული წინაპრები არა მარტო თავისი ინტელექტუალური, არამედ არქიტექტურული, ლანდშაფტური და ტრადიციული კულტურის აღორძინებით იყვნენ დაკავებულები. მინდა, რომ ჩემ მეგობრებთან ერთად, ჩემ პარტნიორებთან ერთად შევძლო ერთი რამ, რასაც ქვია, რომ აღვადგინო ის, რაც იყო. Арапери არ დაუმატო, უბრალოდ თუ შეიძლება ითქვას, რომ ტვერი გადავწმენდო იმ ისტორიას, რაც ამ ბოლო 150 წლის განმავლობაში დაიყარა. ახო, აქ არის დარბაზი რა. სადაც ატარებდა დღესასწაულებს, ხო? ხო და ნახეთ ისტორიული მილში, ნახაზებში და ეთყობა კიდევაც და სამ ფანჯარას გავხსნით. მე სამწუხარო ფაქტი ის არის, რომ ბერბიჭაშვილის ოფისი იყო ეს. აკა? ხო. ასეთი კაცრი ისტორიაა და გადააკეთა შეგინდ რაღაცები. ახლა ჩვენ დაუბრუნებთ ბაგრატოვან ნების დროინდელ, ასე ვთქვათ, ვიზუალს და არქიტექტურას და ეს სამი დიდი ფანჯარა გაიხსნება. აქ არის დიდი დღესასწაულების დარბაზი, სადაც იღებდა სტუმრებს და ჰქონდა თეატრი, ჰქონდა დიდი ადგილი მუსიკოსებისთვის, ანუ სიმფონიური მუსიკისთვის. იკრებებოდნენ ძალიან ცნობილი იმ დროის ცნობილი ადამიანები, ილია ჭავჭავაძე, წერეთელი და იყო საკმაოდ სერიოზული, ესე ვთქვათ, დისკუსიები და შეხვედრები და სალონური ცხოვრება და ასე შემდეგ. საკმაოდ საინტერესო კაცი იყო. ქველმოქმედების ადრესიდან, რა, უნივერსიტეტში დიდი ახალ თავის როზე, ესე ვთქვათ, შადებული დაფუძნებისას, კი. და თავიდან არაძლებდა ილიას, ილია რო ასე დაამარჩაობდი ფოტოებში, არაძლებდა ამ თანხას და მე საკმაოდ დიდი შემოწირი გააკეთა. 27 წელი იყო თავადაზნაურთა საზოგადოების თავმჯდომარე. ლიდერი იყო, ესე ვთქვათ, ჩინა განაგდა. და ძალიან გაალამაზებს, რა, ჯერ სინათლეშევარ. ამას ასევე გამოვიყენებ ამ სასახლეს დიდი დღესასწაულებისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი კონფერენციებისთვის. კონფერენციები. ძალიან ხო, რაღაცა აი განსაკუთრებული ხელმოწერებისთვის და ასე შემდეგ, რა, იმიტომ რომ ესეთი ადგილი იქნება, სადაც მართლა დასამახსოვრებელი მომენტები დაფიქსირდება. მამუკასთვის მუხრანი დღეს უკვე მეორე სახლივითაა. დროის უმეტეს ნაწილს აქ ატარებს. პირადად არის ჩართული რეაბილიტაციის ყველა ეტაპში, ფინანსების მოზიდვიდან ისტორიული ფაქტების მოძიებამდე. სხვა შორს, კაი რაღაცა მოხდა. გაგსტუმროდა შენ ციყავი ბანკეტზე, თუ გახსოვს, როცა ფაბერჟეს ტაციანა ფაბერჟე როგორ სტუმრა. ტაციანა ფაბერჟეს ბებია იყო, უბრალოდ ბაბუა, დედის მხრიდან იყო ბაგრატიონი. და როცა დაბრუნდა, რომ ნახა, რომ ხელა შეხოთ საქმე რომ მიმდინარეობს, ახლა რომ დაბრუნდა, გვაჩუქა მისი ბაბუის ნაკონი ავეჩი, რომელიც იდო ამ სასახლეში. და ახლა უკვე ვაგზავნით მეცნიერებს, რომ კიდე სხვა მასალებიც ჩამოვიტანოთ და უახლოესში ჩამოვიტანთ ამ ავეჩს, რომ დავიდოთ თავის ადგილას. მუხრანი არამარტო პირვანდელი სახით იქნება აღდგენილი, არამედ პირვანდელ ფუნქციასაც დაიბრუნებს. იგი ძველებურად ქვეყნის კულტურული ცხოვრების ერთ-ერთ მნიშვნელოვან ეპიცენტრად გადაიქცევა.
ორი ფესტივალისთვის ვემზადებით, ახლა ერთი იქნება. Იცი ეს დეტალები შენ გაზაფხულზე კლასიკური მუსიკის ფესტივალი გვინდა, როცა დამთავრდება და შემდგომ შემოდგომაზე გვინდა სასახლეს დამთავრდება და ჩავატაროთ ფოლკლორული დიდი. Ამას ბუნებრივის მასემაცემაც. ეს როგორც იყო? Კი, ზუსტად იმ ტექნოლოგიით ვაკეთებ, საკმაოდ დიდი კვლევა ჩატარდა მეცნიერებთან ერთად და ზეთა დაცვასთან და მოკლედ საკმაოდ სერიოზული დოკუმენტაცია გვაქვს და ბუნებრივია. ხო, ძალიან საინტერესო პროცესი მიდის. პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ 80% ასე თქვა ამის გაკეთებულია რა და გამარჯვა. ეს ძველი 10 ყვალგურები. კი, იგივე აგური ხდება ყველაფერი, იგივე ვენტილაციის სისტემა, საკმაოდ საინტერესო ვენტილაციის სისტემა. კი, ძაგვა და სულ ქონდა 13 გრადუსი ტემპერატურა რა. და რომ დამთავრდება, ჩვენც გვექნება ზუსტად 13 გრადუსი ტემპერატურა. დამთარ ზაფხულს. აქ ინახავდა მილიონ ბოთ ღვინოს მუხრან ბატონი და აქ ჩამოვასვა პირველად შამპანიური და ამქედან გავიდა პირველი საექსპორტო ღვინო საქართველოდან, საფრანგეთში და რუსეთის იმპერიაში. და პირველი ოქრო ქართული ღვინის სწორედ ამ ღვინოებს აქვს მოპოვებული, ასევე საფრანგეთში და ასე თქვათ რუსეთში.